მედია ისკლებებით მედიის ნდობის რეიტინგში ტელეკომპანია იმედი ლიდერობს. საზოგადოებრივი გამოკითხვის შედეგები დღეს გახდა ცნობილი. კვლევაში მოხდა პარტიული რეიტინგებიც. გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობის 26%-ის შეხედულებები ახლოს ქართულ ოცნებასთან დგას, შემდეგი 9%-ით ნაციონალური მოძრაობა. შეფასებულია თბილისის ახალი მერის საქმიანობაც. მის მუშაობას დადებითად გამოკითხულთა 38% აფასებს. თუმცა წარსულის გამოცდილებიდან გამომდინარე მართველი გუნდი გამოკითხვის შედეგებს არც ამჯერად ენდობა. Media bazarze informatsiis gavtsadebis sandoobit imedi rom upirobo lideria es NDI-s klubebitats dasturdeba. Gamokitkhulta 33% ambobs rom soret chvens mier gavtselebul informatsias endoba. Imedis shemdeg Rustavi Orimodis mosakhleobis mkholot 27% ani mkhardajerit. Mokhalakheebis 62% dan romelits informatsias televiziit igebs 22% artserti arkhis informatsias arendoba. კვლევაში კითხვები ქვეყნის საგარეო საფრთხეებსაც შეეხებოდა. ხალხს მიაჩნია, რომ საფრთხე ისევ არსებობს და ისევ რუსეთიდან. ასე გამოკითხულთა 63% ფიქრობს. უსაფრთხოების ყველაზე დიდ დასაყრდენად მოქალაქეები შეერთებულ შტატებს ასახელებენ 30%. მხოლოდ 13%-ს მიაჩნია, რომ ქვეყნის სტაბილურობის გარანტი ჩრდილოელი მეზობელია. 26% კი ფიქრობს, რომ ნატო საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების გაძლიერებას ყველაზე მეტად დაეხმარება. გამოკითხულთა დიდი ნაწილი ევროინტეგრაციის მომხრეა. ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობის გაცხადებულ გეგმას მხარს 75% უჭერს. მოქალაქეები ფიქრობენ, რომ ამით საქართველოს ეკონომიკა გაუმჯობესდება, მაგრამ 15%-ისთვის საქართველოს ევროპული არჩევანი მიუღებელი აღმოჩნდა. გამოკითხვის დროს მოსახლეობამ დააფიქსირა, რომ ევროკავშირთან დაახლოება რუსეთთან კონფლიქტს წარმოშობს. ასე 27% ფიქრობს. NDI-ის მიერ გამოკითხულთა 65% მიიჩნევს, რომ საქართველოს მიზანი გახდეს ნატოს წევრი მათთვის მისაღებია. მხოლოდ 20% ამ ფაქტს სკეპტიკურად უყურებს. პასუხი კი ამ კითხვაზე არ აქვს მხოლოდ 15%-ს. NDI-ის კითხვარში მოხდა ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებული საკითხიც. გამოკითხული მოსახლეობის 39% მიიჩნევს, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. მხოლოდ 29% ამბობს, რომ საქართველო განვითარების სწორ გზას ადგას. 29% კი ფიქრობს, რომ ქვეყანა არ ვითარდება. რაც შეეხება მთავრობის საქმიანობას, გამოკითხული მოსახლეობის 42% მას დადებითად აფასებს, ხოლო უარყოფითად 36%. NDI-ის გამოკითხვაში მოხდა პოლიტიკურ პარტიათა რეიტინგებიც. გამოკითხულთა 26% შეხედულებებთან ყველაზე ახლოს ქართული ოცნება დგას. მას ნაციონალური მოძრაობა მოსდევს მნიშვნელოვანი სხვაობით და გამოკითხულთა 9%-იანი მხარდაჭერით. ევროპულ საქართველოს კი 4% აქვს. პოლიტიკურ ფიგურებში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი შეფასება აქვს პრემიერ-მინისტრს. გიორგი კვირიკაშვილის საქმიანობას დადებითად გამოკითხულთა 22%, ხოლო უარყოფითად 13% აფასებს. საქართველოს პრეზიდენტს გიორგი მარგველაშვილს დადებითად აფასებს 23%, 15% უარყოფითად. ასევე მაღალი რეიტინგი აქვს საპარლამენტო უმცირესობის ლიდერს დავით ბაქრაძეს, რომლის საქმიანობაც მოსახლეობის 22%-ს მოსწონს, ხოლო 14%-ს არა. ჩვენს კვლევებში იუსტიციის სახლებს აქვს პოზიტიური შეფასება. ბოლო რამდენიმე კვლევის განმავლობაში შეინიშნება პარლამენტის საქმიანობის უარყოფითად შეფასების ზრდა. შეინიშნება გაუგებრობა, არასწორი ინფორმირებულობა მოსახლეობის ყოველი მესამე გამოკითხულისა, რადგან ისინი ფიქრობენ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია გულისხმობს ლეგალურ დასახლებას ევროკავშირში. რეიტინგებში მოხვდა დედაქალაქის მერი კახაკალაძეც, რომლის საქმიანობასაც გამოკითხულთა 38% დადებითად აფასებს, ცუდად კი მხოლოდ 7. ამის მიუხედავად კახაკალაძემ NDI-ის კვლევებს უნდობლობა მაინც გამოუცხადა. არ არის საინტერესო ზოგადად რა. კვლევა რა არის, ხო? ზოგადად აჩვენებს მოსახლეობის განწყობას და დამოკიდებულებას, ხო? რა შედეგებით თავდებოდა არჩევნებში. საბამისად ამით ყველაფერი არის ნათქვამი. NDI-ის კვლევებზე პოლიტიკური შეფასებები გაკეთდა როგორც მართული გუნდის, ისე საპარლამენტო უმცირესობის მხრიდან. საპარლამენტო უმრავლესობა წარსულ პრაქტიკას იხსენებს და კვლევებს ამჯერადაც სკეპტიკურად უყურებს. განსხვავებულია საპარლამენტო უმცირესობის პოზიცია. ეს კვლევა გაჩვენებს, რომ არის ძალიან დიდი ნაწილი კვლავ ამ ჩვენებს, რომელიც ჩამოყალიბებული არ არის, რადგან ჩვენ უნდა ვიმუშაოთ. მოხარული ვარ, რომ დათო ბაქრაძე ჩვენი პარტიის თავმჯდომარე არის ლიდერი ოპოზიციის ფიგურებს შორის. არაერთი შემთხვევა გქონია იმისა, რომ თქვა NDI-ის პროგნოზები არ გამართლდა და ამ შემთხვევაშიც ალბათ მაქვს საფუძველი ვივარაუდო, რომ ესეც შესაძლოა არ იყოს მთლად ის აზრი, რომელიც აქვს ქართველი ხალხის უმეტესობას.
Amis mi uchedavat gamokitxulta 44% miichnebs rom khelisuplebashi korruptsiis problema arsebobs. 29% ki amosazrebas aliziarebs. Rats shekheba kriminalis mkhrev kveqanashi arsebul mdgomareobas, gamokitxulta 63%s miachnia rom kveqanashi kriminalis done gaizarda. Klebaze ki 9% saobrobs. Kleva NDI-s dakvetit Kavkasiis klevitis resursebis tsentrma 20 martidan 4 aprilis periodchi chaadaram tsarmomadgelobit Sherchevis sapudzvelze pirispir interviu sakhit jamshi 2184 adamiani gamoikitxa. Sagan